ხაზები, ჩვენც როგორც ქართველები, ჩვენ ერთად კი, გაერთიანდეს ახალგაზრდები, ეს გაერთიანდეთ, მადლობა. ახალგაზრდების გაერთიანება ყველა ქვეყნიდან იმისთვის, რომ საერთო მიზნებით და ამოცანებით იბრძოლოთ ქვეყნის წინსვლისთვის, დემოკრატიის გაძლიერებისთვის, ევროპული მოწვევისთვის და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა. ჩვენ გვინდა ჩვენი ბრძოლა რომელი არის ჯერ? ჩვენი ბრძოლა იმისთვის არის, რომ საქართველო შემოვიდეს ევროპაში. ჩვენ გავიზარდეთ ევროპაში, ვიცით, რომ ძალიან ბევრი კარგი რაღაცები აქვს, ძალიან ბევრი რამე აქვს. სხვა შეიძლება ვინმე არ მოეწონოს, მაგრამ კარგია, ადამიანების უფლებები დაცვილია, ჩვენ აქ კარგად ვცხოვრობთ და.